ჩვენ დავბრუნდით, თქვენ კლავ კომუნიკატორს უყურებთ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გიორგი კაკაბაძეს ძალიან საინტერესო სიუჟეტისთვის, რომელიც ტურიზმს ეხებოდა აჭარაში და აჭარის ქალაქებსა და მის სხვა ადგილებში. რაც ეხება ჩვენ სტუმარს, როგორც უკვე ვთქვი გადაცემის დასაწყისში, ჩვენ ახლა Skype-ით ჩაგვერთვება ბატონი მამუკა ბერძენიშვილი, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონო მამუკა, თუ გესმით ჩემი. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში მინდა კითხოთ, გარდა ზღვისა, რა არის ეს ძირითადი ღირსშესანიშნაობები და რა არის ეს აქტივობები, რომლებიც ამ ეტაპზე უკვე არსებობს და ფუნქციონირებს და შეგვიძლია შევთავაზოთ ტურისტებს ისე, რომ კონკურენცია გაუწიოთ თქვათ თუნდაც ჩვენს რეგიონში სხვა ტურისტულ ცენტრებს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისათვის და აღინიშნოს, რომ ჩვენ ერთადერთი რეგიონი ვართ და საქართველოში, რომელიც თავაზობს ტურისტებს არამხოლოდ ზღვაზე დასვენებას, არამედ ზღვაზე დასვენებასთან ერთად სხვა მრავალ აქტივობას, უფრო კონკრეტულად ეს არის სოფლო ტურიზმი და მასთან ასოცირებული აქტივობები და ეკოტურიზმი და ასევე მასთან ასოცირებული აქტივობები. ჩვენ გასულ ზამთარს დავაფუძნეთ სააგენტო, სახელად ტურისტული პროდუქტების განვითარების სააგენტო, რომელიც მუშაობს არასაზღვაო ზოლში არსებული ტურისტული პროდუქტების კომერციალიზაციაზე. შესაბამისად, მათი დახმარებით შეიქმნა ველობილიკი ბათუმი სოფელ მირვეთამდე. სოფელ მირვეთი არის მაჭახლის ხეობის სოფელი. შესაბამისად, ამ ერთი მარშრუტით იქნა დაკავშირებული მაჭახლის ხეობა ჩვენს ქალაქთან და ზღვის კურორტთან. ამას ემატება ასევე მაჭახლის ხეობაში რამოდენიმე გესტაუზის შერჩევა, მათი გადამზადება და აჭარის ხეობაში არსებული აჭარის სოფლის ისტორიის, ესე ვთქვათ, კომერციალიზაცია, რაც ასევე ერთ-ერთი მიმზიდველი წერტილი ხდება სხვადასხვა ტურების, რომელსაც ჩვენი ტურისტული კომპანიები, კერძო სექტორი უკეთებს ორგანიზებას და მიმდინარე წელს. ამას ემატება აჭარის ხეობაში არსებული სპეციფიური სამზარეულო, ძალიან რეგიონალური სამზარეულო, რომელიც აჭარული სამზარეულოსგანაც განსხვავდება და ადგილობრივი ფოლკლორი. ასევე ამას ემატება მატერიალური კულტურის ძეგლები და მაჭახლის სამასწავლებელი მუზეუმი. შესაბამისად, ამ ყველაფერს შეიძლება ითქვას, რომ ეს ყველაფერი ძალიან ახალია ჩვენი ტურიზმის ინდუსტრიისთვის და ძევანდელ ფაზაზე ჩამოსულ ტურისტებს ექნება შესაძლებლობა იმის, რომ დაგხვდეს აჭარის სოფლად არსებული ტურისტული პროდუქტები. ამას ემატება ხიხანის ხეობა, ეს უკვე აღამთიანი აჭარაა, ხულო. შესაბამისად, აქ ისე როგორც მაჭახლის ხეობაში ნახევარდღიანი ან რამოდენიმე საათიანი ტურების შემთხვევა თან არ გვაქვს ადგილი და შესაბამისად ტურისტი უნდა დარჩეს მინიმუმ ერთი დღით. აქაც ჩვენი ტურისტული სააგენტო, ტურისტული პროდუქტების განვითარების სააგენტო მუშაობს და შესაბამისად ეს მეშეთინგი გესტაუზების შესაძლებლობები არის აქვს საშუალება ტურისტებს, რომ ეზიარონ ადგილობრივ ფოლკლორს და სამზარეულოს და მატერიალურ ძეგლებს ასაკობრივ ხიხანის. ბატონო მამუკა, დიდი მადლობა, თქვენ საკმაოდ ვრცელი სერვისების და აქტივობების სია ჩამოთვალეთ. მე მაინტერესებს, რამდენად ეფუძნებით კონკრეტულ კვლევებს, როდესაც იღებთ გადაწყვეტილებას, მაგალითად განავითაროთ ველობილიკი თუ განავითაროთ კონკრეტული საზღვაო სპორტი, თუნდაც ჩვენ წინა კვირას აფროსნობაზე ვსაუბრობდით, ეს არის ერთ-ერთი ძალიან ძლიერი კონკურენციის საშუალება, რომელთაც ჩვენ შეგვიძლია კონკურენცია გაუწიოთ სხვა მაგალითად ტურისტულ ცენტრებს. აი, როგორ ირჩევთ მაგალითად გადაწყვეტილებას, როგორ იღებთ, თუ რა იქნება უფრო აქტუალური, რა იქნება მოთხოვნადი და რამდენად ხელსაყრელი არის პირობები ზოგადად ამ ტიპის მცირე ბიზნესებისთვის დღეს? ჩვენ 2015 წელს გავუწყეთ კვლევები უცხოელი ტურისტების და ადგილობრივი ტურისტების. შესაბამისად, ამ კვლევის შედეგად დადგინდა, რომ ისინი, რომლებიც ჩამოდიან ზღვაზე ან ზღვის კურორტებზე დასასვენებლად, მათი უმრავლესობა, ანუ 83% გავდება ბუნებაში დასვენებით ან ბუნებასთან ასოცირებული სხვადასხვა აქტივობებით და კულტურასთან ასოცირებული სხვადასხვა აქტივობებით. ეს პირდაპირ მიუნიშნებდა იმას, რომ ჩვენ რაც შეიძლება მეტი შესაძლო ალტერნატივა უნდა გქონდეთ არა ურბანულ დასახლებებში, ანუ სოფლად ან ტაში, რომელიც საშუალებას მისცემს კიდევ უფრო, ესე ვთქვათ, კარგად გაიცნონ აჭარა ჩამოსულმა ტურისტებმა და კიდევ უფრო მეტი ემოცია მიიღონ, კიდევ უფრო მეტი, ესე ვთქვათ, შთაბეჭდილება თან დაიღონ. შესაბამისად, სწორედ ამ კვლევებზე დაყრდნობით ჩვენ
პირდაპირ ესე ვთქვათ ეს კლუბი პირდაპირ მიგიჩნდება იმისკენ რომ რა შეიძლება მეტი სოფლად ტურისტთან და ეკოტურისტთან ასოცირებული აქტივობები გაგვეკეთებინა და ამ შემთხვევაში ჩვენ ხელმძღვანელობთ ორი პრინციპით ერთი პრინციპი იყო ის რომ ადამიანს რომელიც ზღვაზე ისვენებს შეეძლოს ისე რომ განთავსების ობიექტი არ გაჭირდეს ხალხიდან გასვლის შემთხვევაში და ეზიაროს ამ ყველაფერს შექმნილი იყო კონკრეტული ტურისტული პროდუქტები და ეს მაჩახელაში გავახორცელი იქნება გეოგრაფიულად ახლოსაა საზღვაო კურორტებთან და მეორე პრინციპი რომ ადამიანს სურს იქვე დაატიოს ადგილი სადაც ამ არამეთევი მატერიალური კულტურა და ბუნებრივი რესურსების ზიარება კონდეს კონკრეტული პროდუქტი და ჩვენ ამ შემთხვევაში ხიხანის ხეობა გავირჩიეთ შესაბამისად ამ ორი პრინციპის მიხედვით ვიმოქმედებთ მიმდინარე წელს და მომავალ წელს და შემდგომ უკვე კონკრეტული ნიშნები და ისო ამ კლუბების მიხედვით გაგრძელდება კონკრეტული პროდუქტების შეერჩევის პროცესი. ბატონო, ამკვა დღეისთვის ბოლო შეკითხვა მექნება. მაინტერესებს რა კეთდება სერვისების გასაუმჯობესებლად, იმიტომ რომ ერთი სფერო, რომელშიც ნამდვილად მოვიკოჭლებთ ასლების მანძილზე, ძალიან ისეთ ნელა მიდის ეს პროცესი. როგორ შეგვიძლია ჩვენ დავეწიოთ მაგალითად თურქეთს, სადაც დასვენება ბევრად უფრო იაფიღებს, მაგალითად სადაც ბევრად უფრო მრავალფეროვანი არის სერვისები და ხარისხზე რომ ვისაუბროთ, საკმაოდ ჩამორჩებით შეიძლება ითქვას ამ ხრივაც. თუ ხდება დატრენინგება მაგალითად თუნდაც იმ გესტ ჰაუსების, თუნდაც ტუროპერატორების, თუნდაც თვითონ ტურისტული სააგენტოები თუ მუშაობენ და თანამშრომლობენ თქვენთან ამ საკითხში. Я кетахвер იგივე ჩასვლიდან დახსენები კვლევები პირდაპირ უკმაყოფილების ერთ-ერთ თავარ მიზეზად ასახელებენ ფასისა და ხარისხის შეუსაბამობას. შესაბამისად ჩვენ რა მოგესწრებათ ფასზე ვერავით არ გავლენას ვერ მოახდენთ და ის რომ ეს გადახდილი ფასი გავხადოთ ადეკვატური ჭირდება მომსახურების ხარისხის სამაღლება აქედან გამომდინარე ლევანდელ პროფესორს გასულწელს უმუშავეთ და შევმუშავეთ პროფესორს ქუჩაიშვა ჩვენ გვაქვს რეკომენდებულია ტურიზმის დეპარტამენტის მიერ ხარისხის ჩვენი განთავსების და კვების ობიექტებისათვის ეს არის მინიმალური სტანდარტების დაცვის შემთხვევაში ხარისხის მიწება ამ ობიექტებისათვის რომელიც ეს ხარისხი და მინიმალური სტანდარტები გადის შტატის უსაფრთხოებაზე სახელმწიფო უსაფრთხოებაზე და ტურისტის მინიმალური ინფორმირებულობაზე ეს არის ტექნიკური უსაფრთხოების ნორმები ესე ვთქვა და მეორე მხრივ უკვე რაც შეეხება ცოდნას გადამზადებას და კვალიფიკაციის ამაღლებას ამ მხრივ დაახლოებით სატრენინგო საკონსულტაციო ცენტრი რომელიც მუშაობს ესე ვთქვა ყოველკვირეულ რეჟიმში და თითქმის ყოველკვირეულად უსასყიდლოდ ნებისმიერ სურვილს წლების ნებისმიერ მონაკვეთში აძლევს შესაძლებლობას იმის რომ მიიღოს ინფორმაცია სტუმარმასკვლევის ინდუსტრიის ძირითადი ტიპების შესახებ და გაიღრმავოს ეს ცოდნა საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა უნდა ასევე აღნიშნოს რომ სკალსი აქტივობები არ არის ესე ვთქვა ერთადერთი გზა რომელსაც ჩვენ ამ პრობლემებს გადაწყვეტ და ეს პირდაპირ შეიძლება ითქვას რომ არ არის საკმარისი ამას ზოგადად კომპლექსური მიდგომა ჭირდება და უნდა დავიწყოთ განათლების სისტემიდან რომელიც ეხება როგორც პროფესიულ გადამზადებას ასევე უმაღლეს განათლებას და ჩვენ უნდა ყავდეს რაც შეიძლება მეტი ადამიანი გასაქმებული სტუმარმასპინძლის ინდუსტრიაში რომელსაც აქვს ან აკადემიური წოდნა ტურიზმში ან აქვს პროფესიული გადამზადება გავლილი რაც უფრო მეტი მსგავსი ადამიანი გვეყოლება შესაბამისად ჩვენ შემდგომ გვექნება პრეტენზია იმისა რომ თურქეთს მაგალითად დავეწიოთ სერვისში დღესდღეობით ძალიან დიდი მადლობა ეს სიტუაცია დიახ მადლობა ასევე ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენს მაყურებელს მიეცას ეს შესაძლებლობა კომუნიკატორის ეთერით მოესმინა იმ შესაძლებლობების შესახებ, რომელიც თუნდაც ტურიზმის განვითარების სფეროში არსებობს თვითონ სერვისის მომწოდებლებისთვის. ჩვენი სტუმარი იყო მამუკა ბერძენიშვილი, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. თქვენ კომუნიკატორს უყურებთ.